ხუთის მერობის კანდიდატთან დაკავშირებით. თქვენ იცით რომ მე არც ერთი კანდიდატის მიმართ აქამდე ჩემი დამოკიდებულება არ გამომიხატავს. მე შეიძლება ვიღაც მომწონდეს ან არ მომწონდეს, მაგრამ მე ვთქვი რომ თავარი არის ფოთის მოსახლეობის განწყობა. მე ვაქმედები ხალხს და მინდა რომ ხალხს ვინც მოწონს და უმრავლესობას ვინც უნდა, აი იმის მიმართ გამოხატო მე ჩემი ხარდაჭერა. იმიტომ რომ შეიძლება მე ვინმე მომწონდეს, მაგრამ თუ თქვენის არ მოგწონთ, მე იმას ხარს არ დაუჭერ. იმიტომ რომ მე თქვენ გცემ პატივს. თქვენ ხართ ჩემთვის ყველაზე მთავარი. თქვენც და ის ხალხიც, ვინც მე მხარი დამიჭირა, იმიტომ რომ თავარი არის ხალხის განწყობა. ფოთის მერი ჯერჯერობით არის დანიშნული. მაგრამ ჩვენ პირობას გაძლევთ და ეს იყო ჩვენი საარჩევნო დაპირება, რომ ჩვენ ფოთის მერის პირდაპირი არჩევის წესს შემოვიღებთ მალე და თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა თქვენ პირდაპირ აირჩიოთ ვის თქვენ გინდათ. მაგრამ იქამდე ვიდრე ეს არის დანიშნული, რა თქმა უნდა, საკრებულომ უნდა გაითვალისწინოს ხალხის განწყობა. ამიტომ მე გუშინად შევხვდი მათ საკრებულოს წევრებს და უთხარი: ხალხის განწყობას ცეთ პატი. ამიტომ ვისაც მაგად არ ესმით, გამადორეკა, არ ესმით, კიდევ ის ესმით მაგად. ჩვენ დაგელოდები და ხალხი მხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას. ეს იმას ნიშნავს, რომ სამართლიანი იქნება თუ ოცნების კანდიდატი იქნება წარდგენილი. კარგი. ჩვენ არ დაგელოდები და მე დაღამე არ ვიცი. ახლა ჩვენ ნაძალიანი დაგელოდები. კიდე გამადორეკა, ამოვიდნენ მაგენი უკოცხალში, არ შეგვიძლია. ჩვენ მაგად ვერ უყურებთ. ნაცნობებს დავუდათ საერთოდ დაბადუნება. კა ჩვენ ეს ყველაფერი გავაკეთოთ ძალიან კორექტულად, ჩვენ კულტურულად როგორც არის ალბათ ეს საფუარი გეკნება, თუ მაინც ესენი არ წამოვიდნენ ჩვენ დათმობაზე, ბატონ ბიძინას უთხოვ დანიშნოს, მან დანიშნოს. აი ერთად ერთად თქვენ მისცემთ რეკომენდაციას, თქვენ უკვე იცით ჩვენი ჩეული ამათ ქუაზე ვერ ვივლით ხალბატონო ეკა ყველაფერი შავი არ გვიდა უშანალების ქართული ქალაქი ქართული ოცნები რა ნიშნავს დაასახელებს ის იყოს კაცო ძალიან დიდი შეცდომა როდესაც საკრებულო გონია რომ ხალხი თუ მოდის რაღაცის მოთხოვნით ეს არის ზეწოლა საკრებულო ის არჩეულია მე ხა ბატონო საოცებად მეტყვი რომ არ შეიძლება აი ასეთი მიდგომა ასეთი მიდგომის ხალხი გამოიყო ხალხი გაბრაზებული საკრებულო არის ხალხის არჩეული ხალხი როდესაც მოდის და ლაპარაკობს და მოუსმინო. ხალხი როგორ შეიძლება ზეწოლა სახელის, ხალხის ნებას ახორციელებს ხელისუფლება. ადგილობრივი და აღმასრულებელი. თუ ხალხი გეუბნება, უნდა წახვიდე, უნდა წახვიდე. თუ ხალხს მოყავხარ, მოდიხარ ხელისუფლებაში. ადამიანებს არ ელაპარაკები და მათი მიერ დასახელებული კანდიდატის თაობაზე გამოთქმული მოსაზრება მიგაჩნია ზეწოლა. მაშინ ვის ნებას ასრულებს? უკაცრავად საკრებულო.